უკრაინაში გეგმავენ კანონპროექტის მიღებას, რომელიც ნაციონალურ გვარდიას უფლებას მისცემს დაშალოს მიტინგები ცეცხლსასროლი იარაღით, ცრემლსადენი გაზით და დრონებით. უკრაინელი დეპუტატების განცხადებით, ძალოვანმა სტრუქტურებმა შესაძლოა უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ ახალი უფლებამოსილებები მიიღონ. კიევის რეჟიმის მსახურებმა მალე შესაძლოა გაფრთხილების გარეშე გამოიყენონ ცეცხლსასროლი იარაღი, ცრემლსადენი გაზი და ელექტროშოკები იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებსაც პროტესტის მონაწილეებად ჩათვლიან. ასევე ცალკე განიხილება საპროტესტო გამოსვლების ჩასახშობად დრონების გამოყენების შესაძლებლობა. კანონპროექტი პირველი მოსმენით უკვე მიღებულია და მისი განხილვა მომავალ კვირაში გაგრძელდება. ჩვენ არ გვჭირდება ყველაფრის სამხედრო გზით გადაწყვეტა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა დაიფაროს და თუ კი ჩვენ სხვა გზას არ დაგვიტოვებენ, სამხედრო მოქმედებებს არ მივმართავთ. განაცხადა ირანის შესახებ პრეზიდენტ ტრამპის სპეციალურმა წარმომადგენელმა ახლო აღმოსავლეთში სტივ უოტკოფმა. ჩემი აზრით, პრეზიდენტმა ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა. მან მიმართა ირანს. ბევრს მიაჩნია, რომ ირანს მისი მდგომარეობიდან გამომდინარე უნდა მოემართა ჩვენთვის, მაგრამ ჩვენ არ დავიწყეთ ცდა და ეს არის არა სისუსტის, არამედ ძალის ნიშანი. ჩვენ არ გვჭირდება ყველაფრის სამხედრო გზით გადაწყვეტა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა დაიფაროს და თუ კი ჩვენ სხვა გზას არ დაგვიტოვებენ, სამხედრო მოქმედებებს არ მივმართავთ. გარკვეულ გარემოებებში ჩვენ ამას გავაკეთებთ. აქ კი ირანის სიგნალს ვუგზავნით. მოდით დავსკდეთ და ვნახოთ, შევძლებთ თუ არა დიალოგის და დიპლომატიის გზით სწორ გადაწყვეტილებამდე მისვლას. თუ კი შევძლებთ, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, ხოლო თუ კი ვერ შევძლებთ, ალტერნატივა კარგი არ იქნება. და მინდა განმარტო სიტუაცია, რომ ყველამ გაიგოს პრეზიდენტ ტრამპის პოზიცია ამ საკითხზე. ირანს არ შეიძლება ჰქონდეს ბომბი, ჩვენ ვერ მივცემთ მათ იარაღის და ბირთვული არსენალის შექმნის უფლებას. ეს ვერ მოხდება და არც მოხდება, განაცხადა უოტკოფმა. ამერიკის პრეზიდენტმა ჯეიდი ვენსმა Fox News-თან ინტერვიუში განაცხადა, რომ შეერთებული შტატები დაიცავს თავის ნაციონალურ ინტერესებს ევროპელების მოთქმის მიუხედავად. დანია, რომელიც გრენლანდიას აკონტროლებს, არ ასრულებს თავის ვალდებულებებს და არ არის კარგი პარტნიორი. ამიტომ ჩნდება კითხვა, როგორ ვაპირებთ ამ პრობლემის გადაწყვეტას და ჩვენი საკუთარი ინტერესების დაცვას. თუ კი ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვჭირდება გრენლანდიის ტერიტორია, ესე იგი პრეზიდენტი ტრამპი მას მიიღებს და მას არ ანერვიულებს, რას მოთქვამენ ჩვენი მისამართით ევროპელები. მას მხოლოდ ამერიკის ეროვნული ინტერესები ანერვიულებს. გადამდგარი ფრანგი სამხედროები აკრიტიკებენ უკრაინაზე საკუთარი ქვეყნის პოზიციას და სიმპათიას ავლენენ პრეზიდენტ პუტინის მიმართ. ფრანგული გამოცემა ლეპუა წერს, რომ გადამდგარი ფრანგი სამხედროები საჯაროდ აყენებენ ეჭქვეშ საკუთარი ქვეყნის პოზიციას უკრაინასთან მიმართებით. ისინი კიევს კორუფციასა და ნაციზმში ადანაშაულებენ. მეტიც, სამხედროები არ მალავენ თავიანთ სიმპათიას ვლადიმერ პუტინის მიმართ. ეს არ შეიძლება საფრანგეთის ხელისუფლებას არ აშფოთებდეს. ბოლო წლების განმავლობაში არ გამოქვეყნებულა არც ერთი საქმე კრემლის სასარგებლოდ მომუშავე ფრანგი სამხედროების ჯაშუშობის შესახებ, თუმცა ბევრი გადამდგარი ოფიცერი არ მალავს თავის სიმპათიას პუტინის მიმართ და არ ერიდება საჯაროდ დააყენოს ეჭქვეშ საფრანგეთის პოზიცია უკრაინასთან მიმართებით და ამას ისინი ახერხებენ იმის ხარჯზე, რომ ისინი თამაშობენ თავიანთი ყოფილი წოდებების ორაზროვნებით, როდესაც პოზიციას მედიაში ან სოციალურ ქსელში გამოთქვამენ. გამოცემას მაგალითებად მოჰყავს გადამდგარი პოლკოვნიკი ალენ კროვეზი, რომელიც დონბასში იმყოფებოდა და ჟაკ ოგარი, რომელიც ბევრი წლების განმავლობაში ბოსნიელი სერბების დამცველის როლს ასრულებდა მედიაში და ჯილდოც აქვს მიღებული სახელმწიფოს სერბული ნაწილისგან. რუსეთს ბევრი სხვა ეგრეთ წოდებული ექსპერტიც იცავს. ასეთია მაგალითად პრესტიჟული სამხედრო აკადემიის კურსდამთავრებული ქსავიე მორო, რომელიც მოსკოვში ცხოვრობს, რუსეთის მოქალაქეობა მიიღო და დააფუძნა ანალიტიკური ცენტრი სტარპოლი, რომელიც ხშირად საჯაროს მოსკოვის პოზიციებს იცავს. ამგვარად ექსპერტებს მიეკუთვნება რეზერვის პოლკოვნიკი და სამხედრო აკადემიის ყოფილი თანამშრომელი კაროლინ გალაკტერსი, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნებში ერიკ ზემურთან გაერთიანდა და უკრაინის მთავრობას უწოდებს ულტრაკორუმპირებულ ბანდას ფაშისტური იდეოლოგიის ნიშნებით.
მართალია საფრანგეთის სამხედრო ძალების სამინისტრო ამ რუსოფობიული მოძრაობის გავლენას უმნიშვნელოდ მიიჩნევს, მაგრამ ტენდენცია თვალშისაცემია. 2 წლის წინ ვიცე-ადმირალმა პატრიკ შევალიერომ გამოაქვეყნა რამდენიმე სტატია, რათა შეეხსენებინა მკითხველთათვის, რომ ამ გადამდგარი სამხედრო მომსახურეების აზრი არავის აინტერესებს. ამასთან დაკავშირებით ქვეყნის სამხედრო დაზვერვის და უსაფრთხოების განყოფილება, რომელიც პასუხისმგებელია იმაზე, რომ მაღალი რანგის ოფიცრებმა გზას არ გადაუხვიონ და რაც კიდევ უარესი უცხო ქვეყნების მხარეს არ აღმოჩნდნენ, სიფხიზლეს არ კარგავს, იუწყება გამოცემა. ამთვის დასაწყისში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი გამოვიდა სამშვიდობო ინიციატივით და ამტკიცებდა, რომ რამდენიმე ქვეყანა მზად იყო უზრუნველყო ნებისმიერი სამშვიდობო შეთანხმება უკრაინაში, თუმცა კონკრეტული დეტალები იმის შესახებ, თუ რომელი არმია და აღჭურვილობა იქნებოდა ამისთვის გამოყენებული, გაუგებარი დარჩა. კვირას მაღალი რანგის სამხედრო წყაროებმა გააკრიტიკეს ეს წინადადებები და ტელეგრაფთან საუბარში აღნიშნეს, რომ ბატონმა პრემიერმა იჩქარა. მანამდე დონალდ ტრამპის წარმომადგენელმა სტივ უოტკოფმა ამ გეგმებს პოზიორობა უწოდა და აღნიშნა, რომ სტარმერის იდეა ეფუძნება პრიმიტიულ წარმოდგენას იმის შესახებ, რომ პრემიერ-მინისტრს და სხვა ევროპელ ლიდერებს სურს უინსტონ ჩერჩილს გავდნენ. მაღალჩინოსანი სამხედრო წყაროს ცნობით, ამ ხნის განმავლობაში უკრაინის მხარდაჭერის გეგმა შორეულ პერსპექტივაშიც კი შეუძლებელი ჩანს. არ არსებობს არც საბოლოო სამხედრო მიზანი, არც წინაპირობები სამხედრო სტრატეგიული დაგეგმებისთვის. ეს ყველაფერი პოლიტიკური თეატრია, თქვა მან. კიდევ ერთი სამხედროს თქმით, ეს პოლიტიკაა და მასში არანაირი სამხედრო აზრი არ დევს. არც რუსები, არც ამერიკელები არ უჭერენ მხარს კოალიციას, რომელსაც დიდი ბრიტანეთი უხელმძღვანელებს. ამ თემაზე მოლაპარაკებებს ართულებს ისიც, რომ არავინ იცის რაში მდგომარეობს მისია. რა უნდა გააკეთოს 10,000-იანმა საერთაშორისო კონტინგენტმა, რომელიც განთავსდება ქვეყნის დასავლეთ ნაწილში ფრონტის ხაზიდან 400 კილომეტრში. მისი საკუთარი თავის დაცვაც არ შეუძლია, განაცხადა მან.